აქაურობა ახლა შეიძლება ჯერ არ არის რამით ღირსშესანიშნავი, თუმცა მალე ეს მსოფლიოში სპორტული ღონისძიების ჩასატარებლად ყველაზე დიდი სცენა იქნება. საფრანგეთის დედაქალაქის ჩრდილოეთი ნაწილის ამ გარეუბანში ოლიმპიური ნაგებობები აშენდება. ორგანიზატორები აცხადებენ, რომ აქ მხოლოდ შენობები იქნება, რომლებიც აუცილებელია და თითოეულ მათგანს გარკვეული ფუნქცია ექნება. მაგალითად იქნება ოლიმპიური საცურაო აუზი და ახალი ოლიმპიური სოფელი სენა სენდენის უბანში, სადაც ახალი ინფრასტრუქტურული ნაგებობების 80% აშენდება. ასეთი რადიკალური ცვლილებების შედეგად გაშენდება ლამაზი ხეებით გაფორმებული ბულვარები. იქნება თანამედროვე შენობა ნაგებობები და მდინარე სენის ნაპირებზე მშვიდი საცხოვრებელი სივრცეები. თუმცა ამ ტერიტორიაზე, რომელიც ოლიმპიური სოფელისთვის შეირჩა, ადგილობრივ მცხოვრებლებს უთხრეს, რომ აქაურობა უნდა დატოვონ. მისი ძველი სახლი ჯერ კიდევ დგას, თუმცა ასე დიდხანს არ გაგრძელდება. ბუბაკარ დაილო დაგვთანხმდა, ეჩვენებინა ჩვენთვის ის ადგილი, სადაც 20 წლის განმავლობაში ცხოვრობდა. მიგრანტი მუშებისთვის განკუთვნილ ამ ჰოსტელს მალე დემონტაჟი გაუკეთდება. ოლიმპიური თამაშები ერთიან მაქსიმუმ 2 თვე გრძელდება. რატომ გვინგრევენ ცხოვრებას ერთიან 2 თვის გულისთვის? აქ 300 ადამიანი ცხოვრობდა, ზოგი რამდენიმე ათწლეულიც კი. თუმცა მათ სამი თვე მისცეს, რომ ტერიტორია დაეტოვებინათ. ჩვენ დროებითი საცხოვრებელი მოვაწყეთ ამ ადგილიდან 300 მეტრის მოშორებით, რადგან 2021 წლის ბოლომდე ამ შენობის დემონტაჟი უნდა განხორციელდეს. ეს საცხოვრებლები, რომლებიც კომპანია სოლიდეო მააშენა, დროებითია. კომპანია სოლიდეო პარიზის ოლიმპიური კომიტეტის სამშენებლო პროექტებს გაუწევს ზედამხედველობას. ეს სახლები მგონი მუყაოს განააშენეს, რადგან არ არის მყარი. ადამიანებს არ ჯერათ, რასაც მათ მთავრობა ჰპირდება. ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ მომავალი წლისთვის მუდმივ საცხოვრებელ ფარს გადასცემენ. ფიქრობ, რომ ოლიმპიური თამაშები მხოლოდ მიზეზი იყო, რომ გამოვესახლებინეთ. როდესაც ვიკითხეთ, შევძლებდით თუ არა დაბრუნებას თამაშების დასრულების შემდეგ, უარი მივიღეთ. თავრობა სარგებლობს ხოლმე ასეთი სიტუაციებით, რომ გადააკეთონ და შეცვალონ რაიონები და გაასახლონ ის მცხოვრებლები, რომლებიც არ უნდათ რომ იქ იყვნენ.